Сапарламенто оппозиция омбудсменის არჩევის საკითხთან დაკავშირებით არასამთავრობო სექტორს შეხვდა სახალხო დამცველის არჩევის საკითხი ევროკომისიის მიერ კანდიდატის სტატუსის მისაღებად განსაზღვრულ 12 პირობას შორისაა. Რეკომენდაცია ახალ სახალხო დამცველად დამოუკიდებელი პირის დანიშნვას ითვალისწინებს, რაც გამჭვირვალედ მოხდება. ამავე დათქმის მიხედვით ომბუდსმენის სამსახური უნდა იყოს გავლენებისგან თავისუფალი. Ცნობისთვის ნინო ლომჯარიას ომბუდსმენის პოსტზე ბადა დეკემბერში ეწურება. მოქმედი კანონმდებლობის მიხედვით ახალი სახალხო დამცველი პარლამენტმა 90 ხმით უნდა აირჩიოს, რაც იმას ნიშნავს, რომ ქართულ ოცნებას ამ პროცესში ოპოზიციის ხმებიც დასჭირდება.